يلام شو ده بس ساكر تلوك إيدا ويرتخل أم جرات إيترش تشوين وقا بسيكولوج إيرما قاعدة دستان إيرتات باقرزالب سو تخيني باوشو شويلي زاليم قرزنو بياري نبس ميرت عروما تبلو بس تاب قول بس تو شينيش ناس زاليم زاكرا داغي قوامس قادة جربة بولي إموتسيا بيت إيري لت بيخي بس باقوني تاك إيري كي تشاكت إلو بيت رياجي ربس أم قولا فرزي أوتر بات شما قويرتي تاخلار أدغان دغس قابر قوات سينام دولاشي راشيد لباي قسماتي مسكاوسي رياكتسيس ميزازي روغروندا مويك تسم شوبالي دا روغروندا أس أولوس أدرول أساك شيوه دا بقول ببتان قام قلاوة بيس صوري قزادة نابي جبي بات عربس ليلا بشو دو بيسا إرما بي خاريا روغورت فاول فيس روم خارج شوية تانير تا ميت سالين مي خاريا تكوين تاسو ساقوار ليست وماري خار شايد لبا تاما ما ديت قواش شوية ميت داستورس ميت سفادو بير دا بير مي خاريا زالي مقلت قاسا كبير مارسا بوبين ميت اسمت ات بردنو بياري باوشو بير ام لبيت ساي سخوت سخوت داب قول لباس عرومات ابلوباس ايموتسيا بيت خطي بيان دا ايجي باي تشويني ماس او لبليس شيني شنا اتارا ميتي تباتسكي شايد لبا تيريليس ان غاغيزيان بيس ميزازي مارتي واد غاختس اي بيدر غاموستاوز داويت سلبتت ساو بارس ამათთან კომუნიკაციის ამ სორგზებზე თავდაპირველად რომ გვითხრა რა შეიძლება ზოგადად გახდეს ბავშვის ასეთი რეაქციის მიზეზი და რა შემთხვევაში რეაგირებენ ისინი ასე მძაფრად შენიშვნებზე ძალიან საინტერესო თემაა და საინტერესო კუთხით არის დასმული საკითხი ზოგადად როდესაც ადამიანს ხო რაიმე სტრესი აქვს ან დაბრკოლება აქვს ან ის უნარი აქვს გამოსავლენი რომელი უნარიც მას არ აქვს ეს რა თქმა უნდა ერთგვარი რაღაცა დისკომფორტული მომენტია თუმცა ჩვენ ბავშვებში განსაკუთრებით სენსიტიურ ბავშვებში მნიშვნელოვანია რომ დავაკვირდეთ რა დროს და რა გარემოში აქვს მას ეს ქცევა. მნიშვნელოვანია ეს სახლში უფრო სენსიტიურად აღიქვამს, თქვათ რაღაცა მსგავს რეაქციებს თუ საჯაროდ, მაგალითად სხვისი უცნობის თანდასწრებით. და ამ ყველაფერს აყალიბებს მისი, ესე თქვათ, პიროვნული საზღვრის სიმყიფე და ის, რომ რაღაცნაირად დამცავი ბარიერი არ აქვს, ჯერ კარგად ჩამოყალიბებული პიროვნებასა და იმ გარემოს შორის, რომელშიც არის. და ის პირდაპირ საკუთარ თავს აიგივებს იმ კრიტიკასთან, დაკრიტიკას ან იმ წარუმატებლობასაც რა წარუმატებლობაც მას გარეთ ხდება. ერთგვარი თავდაცვის რეჟიმში გადადის, სწორად აღვიქვი. ზუსტად, იმიტომ რომ საზღვარი, რომელიც მას ფილტრაციაშიც გვეხმარება, ხო? ჩვენს დასრულებშიც იგივე მექანიზმი აქვს, როდესაც რაღაცა ნეგატიურ ზგებულობ საკუთარ თავზე, ჩვენ გვაქვს დამცავი ბარიერი, რომლის შიგნითაც ზუსტად ვიცით, ვინ ვართ და თუ ჩვენ ზუსტად არ ვიცით, ვინ ვართ ამ ბარიერის მიღმა, ძალიან გზნობიარეები ვართ იმ გარემო იმპულსისგან, რომელიც მოდის ჩვენდამი, ან მე იდენტობა დამოკიდებულია პირდაპირ იმ გზავნილებზე, რა გზავნილებსაც ვიღებთ ჩვენს გარე სამყაროსგან. ბავშვებში განსაკუთრებით მკაფიოდ ჩანს ეს მომენტი, როდესაც თავიანთი მე იდენტურობის ნაწილი ხდება ის რაღაც იმპულსი, რომელიც გარედან მოდის. რა აყალიბებს აი ამ ხასიათს მაშინ და მერე გადავიდეთ უკვე ალბათ გამოსავალის ძიებაზე. ამ ხასიათს აყალიბებს ის, რომ ნაკლებად აქვს მას თავდაჯერებულობა და მნიშვნელოვანია აქ ასაკი გავითვალოთ, იმ სამი მაგის ყველაზე მძაფრად აი რომელ ასაკში აღიქვამენ ბავშვები. სამი წელი არის ის ასაკი, როდესაც ბავშვი აყალიბებს თავის პიროვნულ საზღვარს. ანუ მე სიტყვა მოდის სამი წლის ასაკში, შესაბამისად მანამდე თუ არ არის მძაფრად მეს თან მიმართული კომენტარებია ახქმული სამი წლის მერე უკვე ეს მე არის და ისტერიებიც იწყება ბავშვებში სამი წლის ასაკში და ეს მე რაღაცნაირად დემონსტრაციულად ხდება მისი შემოთავაზება სამყაროსთან. რეალურად თუ მშობელი ამ ეს გამოვლენის ეტაპს ცოტა ესეთი დირექტიულად ჩაახშობს, ანუ არ მისცემს მას ამ საკუთარ აგრესიასთან კონტაქტის საშუალებას, ეს საზღვარი არის ცოტა დიფუზური და კარები იქნება ღია. ამ შემთხვევაში ისინი გახდებიან უფრო მოწყვლადები, უფრო ესეთი სენსიტიურები, იმიტომ რომ აი ამ საზღვრის არქონის შემთხვევაში ვერ იცავენ საკუთარ თავს შიგნით და შესაბამისად ის თუ მშობელი არ შეუწყობს მის დამოუკიდებლობას ხელს, შემდეგ უკვე ეს ბავშვები ხდებიან რაღაცნაირად მშობელთან მიჯაჭვული, რჩებიან უფრო სწორად მშობელთან მიჯაჭვულები, არ გადიან ინდივიდუალიზაციის ეტაპს, ანუ ცალკე პიროვნებას ნაკლებად ყალიბდებიან და მერე უკვე ყველანაირი იმპულსის მიმართ, რომელიც გარემოდან მიდის მასთან, ამიტომ ძალიან ესეთი ღია კარებით ხვდებიან მოკლედ ამ იმპულსებს. ირმა, ძალიან ბევრი ბავშვი სხვადასხვანაირად გამოხატავს თავიანთ რაღაცა რეაქციებს და პროტესტებს, შეიძლება ასე დავარქვათ, სხვადასხვა შენიშვნის დაბრკოლების მიმართ. ზოგიერთი ტირი, ზოგიერთი ფეხებს აბაკუნებს და არის ასევე შემთხვევები, როდესაც საკუთარ თავში იკეტებიან და საერთოდ არ გამოხატავენ თითქოს, მაგრამ ესეც უკვე პრობლემაა. თავის თავად, რა თქმა უნდა. ამ შემთხვევაში ეს უბრალოდ
უბრალოდ გამოხატვის ფორმა არის მათი და ემოცია ერთი და იგივეა თუ ახო და ძალიან ისეთი კომპლექსური კითხვაა ხა აი ნახეთ გამოხატვის ფორმაზე თუ ვიტყვით ხო გამოხატვის ფორმა რაც უფრო ასაკი იზრდება მით უფრო იხვეწება ეს გამოხატვის ფორმა თუ მაგალითად 3 წლის ასაკში ჩვენ გვაქვს თალსახად ტანტრუმი აგრესიული ჟესტები თქვა ყვირილი იატაკზე გაწოლა და ასე შემდეგ ნელ-ნელა სოციალიზაციის ეტაპის დადგომასთან ერთად რომელიც 6 წელია ხო ეგ სოციალიზაციაში გადის მისი უარყოფითი ემოციების გამოხატვის ფორმაც უნდა დაიხვეწოს და თქვათ უკვე ვერბალიზაცია მოახდინოს რა არ მოწონს რა უნდა რისი მიღება უნდა შესაბამისად სტრესთან მედეგობა ანუ გამოწვევასთან მედეგობა ყველა ადამიანს ერთი და იგივე არ გვაქვს შეიძლება ნაკლებ სტრესულ გამღეზიანებელზე ერთ ბავშვს გადაჭარბებული რეაქცია ჰქონდეს, სხვა შეძლოს რაღაცნაირად შინაგანი სიმყარის შენარჩუნება და ვერბალურად ამის რაღაცნაირი დაბრუნება მშობლისთვის. ის თუ ჩვენ ვერ ვხედავთ ბავშვის რეაქციას, არ შეგვიძლია აპრიორი ჩავთვალოთ, რომ ეს მისთვის სტრესორი არ არის და რაღაცნაირად გავუზარდოთ ეს დატვირთვა მას. ამიტომ თითოეული ბავშვი რა თქმა უნდა საკუთარი ინდივიდუალიზაციის მიხედვით უნდა შეფასდეს და დაფასდეს პედაგოგის მხრიდან თუ მშობლის მხრიდან, მაგრამ ნელ-ნელა უნდა ვასწავლოთ მათ საკუთარი დისკომფორტის რაღაც ცოტა უფრო კონკრეტულად ფორმირება. აი, რადგან სწავლება ვახსენე ანუ თალბათ შესაბამისი კითხვა ჩნდება ხო უფრო მეტი კონკრეტიზაცია რომ ვუთხრათ მშობლებს იგივე მასწავლებლებს რომლებსაც აქვთ ასეთ ემოციურ ბავშვებთან ურთიერთობა როგორ უნდა მოიქცეს მშობელი და იგივე როგორ უნდა ასწავლოს ირმა ადრეულ ასაკშივე საკუთარ შვილს სხვადასხვა დაბრკოლებასთან გამკლავების ეს უნარები როგორ უნდა გამოიყენოს კი ბატონო პირველიც უნდა ვთქვა თუ ჩვენ ხედავთ რომ უკვე ბავშვის სადღაც ნუ ასეთი 6 7 წლის ასაკში და მერე მანამდე დან ემოციური ფონია მანამ არ შეგვიძლია ამაზე ისეთი თასახად ვისაუბროთ მაგრამ თუ 6 7 8 და უკვე 3-4 წლის ასაკს 3-4 წლის აა 3-4 წლის ასაკში მთავარია ვასწავლოთ საზღვრების დაცვა მთავარია ისეთი პიროვნული საზღვრების შევუქმნათ მისი გამოწვევა რო ეს საზღვარი ჩამოაყალიბოს ეს მეიდენტურობას შევუწყოთ ხელი და მერე უკვე როდესაც ჩვენ იდეაში გვაქვს ის იდეა რომ საზღვარი უკვე ჩამოყალიბ ებულია და მას შიგნით ბავშვი მაინც ლაბილურად გრძნობს თავს და მაინც ეს სენსიტიურად აღიქვამს რეაქციებს სამყაროდან მნიშვნელოვანია რომ თუ რეკომენდაციებზე გადავდივართ მნიშვნელოვანია რომ მას ესეთი გამოწვევა რაღაც სტრეს რაც შეიძლება შევთავაზოთ იყოს მისი უნარიდან ერთი ნაბიჯით, მხოლოდ ერთი ნაბიჯით წინ და არა ვთქვათ ეს დიდი სხვაობა მის უნარებსა და მოთხოვნას შორის არ იყოს. ასევე თუ ბავშვი ძალიან კრიტიკულად აღიქვამს გარემოსგან მისულ იმპულს, ჩვენ უნდა გქონდეს იმის ვარაუდი, რომ მას უკვე შინაგანი კრიტიკოსი უკვე ყავს. შესაბამისად, შინაგანი კრიტიკოსს რას ვეძახით? შინაგანი განცდები იმისა, რომ ის არ არის სათანადოდ რაღაც კარგი, სათანადოდ წარმატებული სათანადო ჭკვიანი და როდესაც გარემო ამ ამას უდასტურებს მისი თქვა რაღაც შენიშვნით ან რეკომენდაციით ეს შინაგანი კრიტიკოსი უფრო აქტიურდება და რა თქმა უნდა ბავშვი ამ დროს კარგავს თვითკონტროლს. აი ასე რომ ოქროს ფრაზები რომლითაც შეგვიძლია რომ დაвихმაროთ ეს შინაგანი სიმყარე გამოიმუშაოს ბავშვმა. კი, ნახეთ ძალიან ტოქსიკურია ბავშვისთვის ფრაზა როდესაც უბრუნდება რომ შენ ყველაზე კარგი ხარ. იმიტომ რომ რეალურ სამყაროში შეიძლება არ აღმოჩნდეს ყველაზე კარგი ამშავებთ ესე იგი ამით ჩვენ მას არასწორ მოლოდინს ვუქმნით სამყაროდან და გადაჭარბებულ და შემდეგ უკვე ფრუსტრაცია იმედგაცრუება არის შენ ყველაფერს დაძლევ რა გამოწვევაც შეგხვდება შეიძლება რაღაცები რთულად რაღაცები მარტივად მაგრამ არ უნდა დანებდე შენ ჩემთვის მაინც საყვარელი ხარ რაც არ უნდა წარუმატებელი იყო იმიტომ რომ ხშირად ბავშვისთვის მთავარი სტრესი არის რომ მისი წარუმატებლობით კარგავს კონტაქტს მისთვის მნიშვნელოვანი ადამიანისთვის იქნება ეს მშობელი თუ დასრული ნებისმიერი ხო ამიტომ ბავშვმა უნდა იცოდეს რომ რაც არ უნდა შეცდომა დაუშვას ის მაინც მიღებული და საყვარელია ანუ შენ ჩემთვის ყველაზე საყვარელი ხარ ძალიან მნიშვნელოვანი ხარ მე შენ გვერდით ვარ ნებისმიერ შემთხვევაში ანუ როდესაც ბავშვი საკუთარ თავს ვერ ეყრდნობა მას
კრიტიკულად სჭირდება ის იდეა, რომ მას შეუძლია მშობელს დაეყოვნოს და მშობელზე დაყრდნობით ერთგვარი ყავარჯენის ფუნქციაში ასრულებს, ის ისწავლის უკვე საკუთარ თავზე დაყრდნობას. ანუ და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ოქროს ფრაზებს და ოქროს წესებს თუ განვიხილავთ, ვასწავლოთ ბავშვს რა მომენტში აქვს მას სირთულე და არ მოახდინოს გენერალიზაცია. ანუ თუ მაგალითად ერთი კონკრეტული სიტყვაზე ველოსიპედზე კატაობა არ გამოდის, ეს მისი რაღაცა უნარის ნაკლებობა არ მიაწეპოს მე იდენტურობას და ეს მშობელმა ძალიან ჩანაცვლების პრინციპი ნახეთ. ჩანაცვლების პრინციპი მოგვიანებით გადაგვჭირდება, ეს არის უბრალოდ ის მომენტი, თუ მე ერთ კონკრეტულ რაღაცაში არ ვარ წარმატებული, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ყველა ჩემ სფეროში ვარ წარუმატებელი და ამიტომ მშობელმა ჩანაცვლებას თუ გამოვიყენებ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვასწავლოთ რა სფეროში არის ის მყარი და ამ სიმყარეზე დაყრდნობით ნელ-ნელა გავაფართოვოთ მისი თავდაჯერებულობის არეალი და ეს მისი სიმყარე არ გავაუფასუროთ და თვითონვე ვასწავლოთ აი თავისი ძლიერი მხარეების და დაფასება, იმიტომ რომ ჩვენს დასრულებით ხომ ეგრევათ, რომ თუ თქვა რაღაცა ერთი მაისური არ მოგვიხდა, მე პირველი ფრაზა რაც მოდის, რომ არაფერი არ მიხდება და ის რაც ან რაღაცა არ გამოგვივიდა, მე ამ წარუმატებლობას ყველაფერში გადავყავს. ერთმა ბავშვმა გააბრაზა თქვა მოზარდი, მე არავის არ ელაპარაკება, ყველაზე გაბუტულია. შესაბამისად ეს გენერალიზაცია ძალიან ბავშვური თვისებაა და აი ამას მშობელი უნდა ხედავდეს. ირმა, ბოლოსაც ერთს კითხავ, რამდენად მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის დროული გამოვლენა, შემდეგ პრევენცია, იმიტომ რომ შესაძლოა თუ არა ამან მომავალში უკვე ზრდასრულ ასაკში პრობლემები შექმნას. რა თქმა უნდა, ჩვენ ბავშვობაში თუ ხედავთ, რომ ბავშვს ძალიან მარტივად სილაღე აკლია და ის თავის სურვილებზე უარს ამბობს, თავისი რაღაცა შეხედულებების კრიტიკის, რაღაც თავდაუჯერებლობის გამო, ამან ეს ტენდენცია გაგრძელდება ზრდასრულობაში და ტენდენცია ჩამოაყალიბებს ადამიანს, რომელიც მე ყველაზე მინიმუმ ოვერსინკინგი ექნება და თავის გადაწყვეტილების წინ ექნება ბევრი განსჯა იმაზე, ის მიღებული იქნება თუ არა თავისი ამ გადაწყვეტილებით, თუ ის გადაწყვეტილებაში არ იქნება სრულფასოვანი, ესე ვთქვათ. შესაბამისად, როდესაც მშობელი ხედავს, რომ ბავშვი ბევრ დათმობაზე მიდის, ვთქვათ, უარს ამბობს დაბადების დღეზე წასვლაზე, იმიტომ რომ იქ თავს უსაფრთხოდ ვერ გრძნობს, უარს ამბობს ეზოში თამაშზე, იმიტომ რომ იქ სხვა ბავშვების კრიტიკის მიმართ ვერ არის მდგრადი და ვერ ეწინააღმდეგება და პასუხს ვერ უბრუნებს, ამ სიტუაციების არსებობის შემთხვევაში მშობელი უნდა დაფიქრდეს იმაზე, რომ მისი პიროვნული საზღვარი ან მისი შინაგანი ღერძი, რომელიც არის ღერძი და ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ საინტერესო საჭირო რჩევებისთვის, რომელსაც დარწმუნებული ვარ, ბევრი მშობელი გავითვალისწინებთ. ტრუჩილოს ხავა ერთხელ რომელიც ჩვენს ტელემაყურებელს სმარტში შეუძლია რა თქმა უნდა შეიძინოს, ან გვესტუმრეთ და ჩვენ დაგპატიჟებთ. კურიერის დროა ჩვენს ეთერში და კურიერის შემდეგ უკვე გიერთდებით. ჩვენ ყველაზე გავაგრძელებთ.